სენტენცია ნიკოლოზ ცეზარიშვილთან ერთად. მისი ყოველი სიმღერა ვირუსივით ვრცელდება სოციალურ ქსელში. მღერის ემიგრანტებისთვის და მღერის საოცრად. უყვარს ემიგრანტებს და უყვართ საოცრად. 31 დეკემბერს ლეყვას გვერდზე განთავსებულ აჭარულ ნამღერს დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ამიტომ სპეციალურად ემიგრანტებისთვის დღეს ჩვენი სტუმარია თქვენთვის საყვარელი კარგად ნაცნობი რამაზ რომანაძე. მიესალმოთ. რამაზ უძადი? მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის რომ მადლობა თქვენ. ზიმაში. გაიხარ, იმოცავ ხანწელს. და მოკლედ ისურვებთ რომ მეტი და მეტი სიმღერები. დიდი მადლობა. ჩაგეწეროთ ემიგრანტებისთვის. ანუ რა თქმა უნდა დავიწყებ მილოცვით უპირველეს ყოვლისა ჩემი საყვარელი ემიგრანტებისთვის, რომელიც ძალიან მიყვარს და ულოცავ მთელი გულით სიყვარულით. მინდა უსრო ყოველივე საუკეთესო და მიულოცო მთელ საქართველოს ახალი წელი და გვერდები ჩვენ მოკლედ ამ მილოცოს და ეს გადაწყვეტს. თავიდან რომ დავიწყოთ ემიგრანტებისთვის მღერი. ანუ და საკმაოდ კარგი რეპერტუარი გაქვს, იმიტომ რომ მორგებულია ზოგადად ემიგრანტებზე ემოციურია. როდის დაიწყო, საიდან დაიწყე და ასე შემდეგ. ანუ თავიდან რომ ესაუბრო. დიახ, მე ბავშვობიდან მღერი, ანუ 6 წლის ასაკიდან მღერი, მე რესტორნებში და ასე ვთქვათ, მღეროდი ქორწილებში. მე კიდე კულტურის სახლში ვმუშაობ თო მოღვაწეობ, იქაც მიწევ სიმღერა. და მე Facebook-ზე დავდევი ჩემი რამოდენიმე ნამღერი სიმღერა. ამ სიმღერას მოყვა დიდი გამოხმაურება. ბევრი სიყვარული კომენტარები, ბევრი გაზიარებები, ბევრი ნახვები და რამოდენიმე ხნის შემდეგ ემიგრანტებისთვის საერთოდ არ მღეროდი. იყო ის პერიოდი, როცა სახლიდან მომიწია გასვლა რამოდენიმე დღით და როცა ჩემი შვილი და ოჯახი მენატრებოდა ისე რომ გვიჯდებოდი, მაშინ წარმოვიდგინე, რას განიცდიდა ჩემი საყვარელი ემიგრანტები, როცა ამხელა ემიგრაცია საქართველოში ეს დიდი ტკივილია და რა გრძნობა ყველა ემიგრანტისთვის, როცა სამშობლოში არ ხარ და საკუთარ ოჯახში არ ხარ და ამის შემდეგ ეს ყველაფერი გულში დავაგროვე და გულიდან ვცდილობ შეძლებს დაგვარათ რომ უმღერო ჩემს საყვარელ ემიგრანტებს. ფილი და კარგიო და ნეგატივი თუა. აი, ვიღაცა რომ თოთქონდას და წერს და შეაფასებს, ესეთი თუ ხდება. სხვათა შორის არ მქონია ჯერო. ჩვენ გვეთუ ერთი სიმღერა და ერთი უაყოფითი კომენტარი არ ყოფილა, იშვიათი შემოდივარ ამას მარტო. კი, დიდი მადლობა. და სიტყვა მოდის მართლა, სულ და კარგია. რა, ანუ რა სიმღერი? რა ანუ სიმღერებს? დიახ, რა თქმა უნდა, მე მღერი, ანუ რაც უფრო ხალხს მოწონს და რაც ხალხი ადვილად იტაცებს და რაც ხდება პოპულარულობაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. არის სიმღერები, მუსიკები, მელოდიები, რომელიც ჩემი არა, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ემიგრანტები წერს, სიტბოთ, კივილი, კომენტარებშიც, სამშობლოს სიყვარული, ოჯახის სიყვარული, ეს ყველაფერი სიტყვები გროვდება ჩემს გულში და მე იმ ტექსტიდან ვაკეთებ სიმღერაზე, რომ ის ჩე გულიდან მიმღერო და მათი ტექსტი ჩავსვა ზოგიერთ სიმღერაში. ამოვკრიფო ანუ სიტყვები და ვიმღერო მათი სიტყვებიდან ეს ტექსტები. კი ბატონო, რა მაინტერესებს, რადგან ემიგრაციაზე საუბარი და აი მათთვის მღერი და მათ გიყურებენ, თუ არის იდეაში თუ ყოფილა თუ შემოუთავაზებია ვინმე საზღვარ გარეთ რომ აი კონცერტი გამართო და ჩახვიდე ემიგრანტებთან უშუალოდ იქიმდერო. ანუ მსგავსი? კი, რა თქმა უნდა, მქონდა ბევრი შემთხვევები ეგეთი, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან მიჭირს, იმიტომ განვიცდი ამ ყველაფერს ემიგრანტებისთვის, ჩემი შვილის, ჩემი ოჯახის დატოვება და სადმე გასვლა. ძალიან მიჭირს ყოველივე ის, მაგრამ ალბათ სამომავლოდ მომიწევს ასლა და სიმღერა ჩემი საყვარელი ემიგრანტებისთვის. კი, და ვაგრძელებთ. რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ, უფრო ახალი, ყოველთვის ვცდილობ რომ ახალი და ახალი შევქნა და არ მოვაწყინო ერთი და იგივე სიმღერებით და ყოველთვის სხვადასხვა ჟანრში უმღერო ჩემს საყვარელ ემიგრანტებს. კი ბატონო, მაინტერესებს თავიდან თუ ელოდი ამ ხელა გამოხმაურებას, ამდენი ნახვა?
Ანუ თავიდან რომ დავიწყე Facebook-ზე სიმღერების რამოდენიმე დადება, გამოხმაურება იყო, ოღონდ ემიგრანტებისთვის არ მღეროდი. მღეროდი ჩვეულებრივად, უბრალოდ სიმღერის სათაურს დავწერდი და ვდებდი. მე ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და ცოტა არ იყოს ემიგრანტებისთვის რომ დავიწყე სიმღერა, ზოგიერთმა იფიქრა რა მარტო ემიგრანტებისთვის მღერის. Rato marto emigrantebis da sva magalitat nebismieri kartvelistvis an ram an jaristvis da ushvat jaristvisats maqs ra tkma unda namgeri magram es emigratsia chemtvis qvelaze diditkivilia da chemit qvelaz didisurvilia chemtsirdes da chemi kartveli debi da zmebi chamoviden taviant ojakhebshi da chven samshobloshi dai khare ra tkma unda gvinda es da albat imedia esets moherxteba სამომავლო გეგმები ჩვენთან, აი ემიგრაციაში დადგება ალბათ ის დღე, როცა ემიგრანტებს უმღერებთ. ჩვენთან ან კობულეთში კონკრეტულად შენი სოლო კონცერტი რო გამართოს. ამაზე თუ გიფიქრია? დიახ, რა თქმა უნდა, მიფიქრია და ალბათ სამომავლო თუ იქნება ხელშეწყობა, ეს გავაკეთებ აუცილებლად. ჩემი სურვილი არის. და რა თქმა უნდა, სადაც არ უნდა ვიმღერო, ყოველთვის ენაზე მღერი ვარ, ეძღნება დაუშვათ კონცერტები გვაქვს კულტურის სახლიდან, ყოველთვის მიწევს სამშობლოზე სიმღერა ყველა დღესასწაულთან დაკავშირებით, მაგრამ ყოველთვის რომ მღერი ვარ, მაინც გულში ემიგრაცია მახსოვს და ემიგრანტებისთვის მღერი ჩუმად. ესე იგი, ემიგრანტებისთვის დაბადებული მომღერალი ხარ ქართველი და კი, იმიტომ რომ ემიგრაცია საქართველო არის ერთი დიდი ოჯახი და ეს ამ ოჯახში არის ჩვენი ემიგრაცია დები ძმები, რომელიც გასული არიან ჩვენი ოჯახიდან და რა თქმა უნდა ჩვენ ოჯახის წევრებზე გული შეგტკივა. ეს არის ჩვენი ემიგრანტები. აი ხარე, ემიგრანტების სახელით მადლობას გიხდი ამისთვის. დიდი მადლობა თქვენ. და სასრულს მინდა ჩვენი გადაცემის სამახსოვროდ ეგნატში შთაბეჭდილებები და სრულები დაგვიტოვო. მადლობა ჩანაწერისთვის. გაეხარეთ. დიდი მადლობა თქვენ, რომ მადლობთ თქვენს გვერდზეც, ასე ვთქვათ, საშუალებას. ვიმღერო და იქედანაც მოვეფერო ჩემს საყვარელ ემიგრაციას და ჩემ ქართველ ხალხს, რა თქმა უნდა. კი, მინდა გითხრა, რომ როცა იქნება ახალი ექსკლუზივები ჩვენი გვერდი და გადაცემა მზადა, ემიგრანტებისთვის სპეციალურად ექსკლუზიურად გავაშკოთ თქვენი ნამდვილად. გაეხარეთ. დიდი მადლობა თქვენ. კიდევ ერთი გლოხა ხალხს. გაეხარეთ. გაგიმარჯვით.